მოდი ამ ვიდეოში განვაზოგადოთ, რაც წინა ვიდეოში ვქენით. წინა ვიდეოში ერთგვარი დისკის მეთოდი გამოვიყენეთ პრაქტიკულად, რომელიც რას აკეთებს, რომ როცა X-ის გარშემო ვაბრუნებ რაღაც ფიგურას, მაგის მეშვეობით, ანუ დისკის მეთოდის მეშვეობით, რაც ნიშნავს, რომ უბრალოდ მოუძებნო ერთი ელემენტარული, ესეთი მონეტასავით ფიგურა და მაგის ელემენტარული მოცულობა ვიპოვო და მეხმარება იმაში, რომ მთელი ფიგურის მოცულობა ვიპოვო. ახლა მოდი მაქსიმალურად განვაზოგადოთ ეს. ვთქვათ, რომ ეს კი არ არის ფუნქცია x, კერა და y უდრის x კვადრატს, ამეთ იყოს რაღაცა y უდრის f x, თქვა. წერტილები იყოს 0-დან 2-მდე კი არა, a-დან b-მდე. რაღაც ზოგადი ჩანაწერი ხო? a-დან b-მდე. და მაშინ რა თან გვექნება საქმე? როცა ნებისმიერ დისკს ავიღებთ, რა იქნება რადიუსი? რადიუსი იქნება უბრალოდ ფუნქციის მნიშვნელობა მაგ წერტილში, ხო? ანუ ეს იქნება უბრალოდ f x f x მაგ წერტილში. და შესაბამისად, თუ მინდა მოუძებნო ელემენტარული მოცულობა რაღაცა დისკის, ეს იქნება ფართობი გამრავლებული ელემენტარულ სისქეზე. ფართობი არის π კვადრატი, ხო? ზედაპირის ფართობი, იმიტომ რომ წრესთან გვაქვს საქმე. ანუ ეს იქნება π გამრავლებული r კვადრატზე, რომელიც არის რეალურად ფუნქციის მნიშვნელობა უბრალოდ და კვადრატში, ხო? f(x) კვადრატში მეტი არაფერი. ეს არის ფართობი, ეს უნდა გამრავლო ელემენტარულ სისქეზე, რომ მივიღო ელემენტარული მოცულობა. აი ეს არის ელემენტარული მოცულობა ერთი დისკის და თუ მინდა ვიპოვო ჩემთვის სასურველი ინტერვალზე, უბრალოდ ავიღებ ინტეგრალს a-დან b-მდე. ეგარის და ეგ. ანუ თავიდან რა იდეაც გქონდა, რომ უბრალოდ მცირე დელტა x სისქეებს ვითვალისწინებდით მართკუთხედების და ცდომილება კი იყო რაღაც, მაგრამ მიახლოებით პოულობდით ფართობს. შემდეგ ზღვაში გადავდივართ, ზღვაში არ გადავდივართ. სადაც უსასრულოდ მცირე ხდება ეს სიგანე ამ მართკუთხედების და შესაბამისად ზუსტად ვიღებთ ფართობს. ანალოგიურად ხდება აქაც. ეს შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ არის უკვე ზღვარში წასული სისქე, ანუ უსასრულოდ მცირე სისქეა და ამიტომ საბოლოოდ გამოგვდის, რომ ვიღებთ მთელი ფიგურის მოცულობას აი ამ გამოსახულებით. ხშირად შეგხვდებით ეს გამოსახულება, როცა x-ის გარშემო რაღაც ფიგურის რაღაც ფართობის ბრუნვასთან არის საქმე და მაგის მოცულობა როცა საპოვნელი, აი ამით პოულობთ.